საქართველოს სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ ჟენევაში ანგარიში წარადგინა, რომელსაც გაერო-ს ადამიანის უფლებათა კომიტეტის 111 სესიაზე ორი დღის განმავლობაში განხილავდნენ. გასულ დელეგაციას იუსტიციის მინისტრი ხელმძღვანელობს. კომიტეტში მსჯელობდნენ, რამდენად ასრულებს საქართველო ამ პაქტით ნაკისრ ვალდებულებას. აქცენტი 26 საკითხზე გაკეთდა, მათ შორის ადამიანის უფლებები ოკუპირებულ ტერიტორიებზე, საკანონმდებლო ბაზის გაძლიერება, პერსონალურ მონაცემთა დაცვის თვალსაზრისით წინა წლებში ჩადენილი დანაშაულების შესახებ, მოქალაქეთა განაცხადების სისტემატიზაცია, ყველა ტიპის დანაშაულზე ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს შემოღების ორი წლით გადავადება და არასრულწლოვანთა მართსაჯულების კოდექსი. ძირითადი საკითხები განხილვისა შეეხებოდა რეფორმას მართსაჯულების სფეროში, რეფორმას ზოგადად სისხლის სამართლის მართსაჯულებაში, იქნებოდა ეს დაზარალებული უფლებების გაზრდა თუ არასრულწლოვანთა მართსაჯულების კოდექსის პროექტი, რომელიც უკვე შემუშავდა. აგრეთვე ძალიან ბევრი საკითხი და კითხვა შეეხო ქალთა უფლებებს. არაერთი კითხვა დაისვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ახერხებს ჩვენი მთავრობა დაიცვას ადამიანის უფლებები ოკუპირებულ ტერიტორიებზე, და კომიტეტს ძალიან კარგად ესმის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ინსტრუმენტების ჩართულობა ამ კუთხით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. არ მახსოვდება ამდენი პოზიტიური, რაც აქ ითქვა რეფორმებზე, რომელიც გატარდა ქვეყანაში, პრაქტიკაზე, რომელიც ამ რეფორმების რეალურ ცხოვრებაში იმპლემენტაციისთვის არის. თუმცა გაერო-ს ადამიანის უფლებათა კომიტეტი სწორედ იმიტომ არსებობს, რომ თუ კისადმე რამე პრობლემაა, ხარვეზია ან საფრთხე რომ ხვალდაზეგ შეიძლება პრობლემა შეიქმნას, ამაზე მიგვანიშნოს, გაგორთხილოს განგაშის ზარის შემოკრას იმისათვის, რომ პრობლემა არ დამძიმდეს და არ გავრცელდეს.